მოკლედ, დილომშვიდობისა საქართველოს მაყურებელმა ერთი წლის წინ ანა ნოათაბეგაშვილის სიუჟეტიდან პირველმა გაიცნო მოლაშქრე ნანა აროშიძე, რომელთან ერთადაც რაჭაში მაშინ ძალიან საინტერესო მოგზაურობა შედგა. Სწორედ ამ ამბის შემდეგ ნანა თავის მეორე ნახევარს მალევე შეხვდა და ამჯერად ისევ პირველები ნანას და ილოს ოჯახურ ცხოვრებაზე გიყვებით. ყველასათვის კარგად ნაცნობი ფერმერი წყვილი, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობს ინტერნეტ სივრცეში, სოფელ ღებში ცხოვრობს. Როგორ უმკლავდებიან ისინი ყოველდღიურ სირთულებს და ფერმაში დაგროვილ საქმეებს, ამას უკვე ერთად კვლავ ანა ნოათაბეგაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ ახლა. ნახოთ. დავედით რაჭაში. Care გამოვი ხედავ და აი რაღაც ხეებს ამ გარემოს რო დავინახავ იმ ხელა სიამონებას ვიღებ რომ ბედნიერი ვარ ეგრე რო გაგვიძებიდნენ აი რა ვიცი ამ გარემოში ყოფნა როგორ უნდა მომწყენდეს ერთმანეთი რო გყავს ჯერ პირველ რიგში ეს არის ბედნიერება დანარჩენი აქ ყოფნა არის ჩემთვის ბედნიერება ნანასთან ერთად და ირგვლივ რაც მყავს ისინი თავისთავად ბედნიერებას მანიჭებენ თუ არა ყოველთვის ხოლმე ყოლება მე და ილო ერთმანეთს გავიცანით ზუსტად ამ ეზოში, როცა სამოგზაუროდ ვიყავი ოქტომბერში ჩამოსული, წვიმდა და სადღაც უკაცრიელ ადგილას რომ მოვედი და აქ დავინახე ბიჭი, რომელიც მარტო ცხოვრობს და ისეთ თავის ცხოვრებით ბედნიერია, ძალიან გაკვირვებული ვიყავი და ეს ემოცია ჩამრჩა უბრალოდ, ეს გაოცება. ძალიან დიდი ის გამოვიწვიე, რა ქვია. მოწოდე. Uite, sami, ce s-a întâmplat iar asta? Fepș. Ești tat, fepș. Aba, gogo, evo, rakenit. Ori. Eti, ori, sami. Uti. Kai gogo, bihat. Mă uimne bine, că s-a făcut scorba, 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 s ვიცოდი რომ ასე უნდა ყოფილიყავი. Მე ისეთი საქმე მაქვს რომ ვისაც აქაობა არ უყვარს და ვისაც ჩემს საქონელი არ ეყოლებოდა, ის ჩემთან ერთად ვერასდროს ვერ იქნებოდა, ხო? ისეთი ადამიანი უნდა ყოფილიყო, ვინც გამიგებდა და ჩემს სიტუაციას გაიგებდა და ჩემს ცხოვრების წესს და ყველაფერს. აი ხა ვარ თევრეშოს, ხევიდან არის 4 კილომეტრი, სადაც საქონელი მოყვავს საფხურს შემოდგომამდე. Facem de jos, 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 jos. Uite mi-n ia ca han, cadru de grebe. Hai de jos, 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 jos. Jos de jos, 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 jos. Ilas ca cine? Trohas cu ea de jos, da? Ha. Sahel ce urce, bra. Am as bruhan asta var, bruhul. Nu mă gardi bio. Აუცილებელი პირობები რაც ყოლას აქვს სახში, ჩვენ არაფერი არ გვაქვს. Არც შუქია, წყალიც სახში აყვანილი არ უყვავს და არის მხოლოდ ეზოში. Საქმის გაკეთებას მაინც რა შეხებთ? ინტერნეტი რო არა გვაქვს და თქვა სხვა აუცილებელი ნივთები არც არეთმოქანა, არც აბაზანა, არაფერი, მაგისთვის დავდივართ სოფელში. რაც ქსიამონებს ადამიანს ის შეგუებადი არის ხო თავისთავად და მე მსიამონებს აქ ყოფნა და ყველანაირად შეგუებული ვარ. დავდივარ დღეს ფანდით ვალაგებ ოთახს, იმიტომ რომ შუქი არ არის თევრეშოს საერთოდ შემოყვანილი. ჩემთვის მთავარია რომ აი ეს გარემოში ვიცხოვრო, როგორიც ახლა ჩემს უკან არის და აქ ხდება. თორე ჭურჭელს ონკანში გავრეცხავ თუ ჩამში, ჩემთვის სულ ერთია რა, ისიც მექნება დრო რომ მოვა. ახლა ამითაც მადლიერი და ბედნიერი ვარ. ბავშვობა აქ მაქვს გატარებული რა და აქაობის სიყვარული თავისთავად საქონელის ყველაფერი. ბავშვობიდან მიყვარს, თბილისში ვსწავლობდი უნივერსიტეტში. Nu știu. Eu știu, în perioada.
O iuristi var în perioadă ce s-a condus o lege martară zdrus să-mi picria. Mă gândeam, în simbenatul poștro, când a nați ilegul lui cu apusat. Regăța pe ceodată mă potre es ilos măcrili cincrebi. Caza polu s-a mușaubit, ce nu cu etavit, cred, nezocunda, ta s-a subtavit postani, mă s-a potre. Dizgan Olbaș este o risati, visionetan a cinci sul, la rațari, s-a gătit, hanhbos, hangare, targavi de la rațari, dilas, s-a conel musatul, s-a ramus, s-a conel musatul, este, da? Am schimbat dam, când s-a întâmplat că n-ai stat nici o altă. Este slama abedniere, spada faris, pedișeni, picioase pe fișeni, o fara la tot lambos. Am ascuns, s-a dat gama cu abedniere, am rămas de imetri, tatre, mitra, zostat, sit, ok, minerat, orș, nu m-a absolut. Ce n-ai stat nici o altă, am făcut anaseo. Anu, ce n-ai azrit? Ce n-ai stat nici o altă, ce cum William pe anas? Nu-i pământ. Nu-i pământ.